ციტატის დასაწყისი არ არსებობს იმაზე ბოროტი და საშინელი სამსახური, სადაც მე რამდენიმე წელი გავატარე. სათაური ასეთი არ აქვს. სათაური უკეთილშობილესია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სინამდვილეში კი არაფერი უქმნის საფრთხეს ჩვენ სახელმწიფოს, არაფერი ხწნის ისე, როგორც ჩვენ კიბო ვართ და მეც ერთი მეტასტაზი ვარ. ციტატის გაგრძელება ჩვენ გისმენთ ყველას, ვაგროვებთ ცნობებს თქვენზე, ვაგროვებთ კომპრომატებს, ვიყენებთ თქვენს სისუსტეებს, ვიგონებთ ჭორებს, გიტეხავთ სახელს, ჩვენ გმართავთ ბოროტების საშუალებით. ჩვენი დამსახურებაა, რომ დღეს ეკლესია ღვთისმსახური კი არა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბუნაგია სიბილწისა. ჩვენ არ გვადარდებს, რომ რუსეთის საშინელი სიბნელე მოდებულია ყველგან, ყველაფერს საპატრიარქოში. ამას არც ვებრძვით, არც ვეწინააღმდეგებით, მხოლოდ ჩვენი ბატონების კეთილდღეობაა ჩვენი ზრუნვის საგანი, მათი კომფორტი და მათი უსაფრთხოება. ჩვენ გვჭირდება ეს სიბილწე, რომ ვაკონტროლოთ, ვმართოთ, გამოვიყენოთ ადამიანების რწმენა იმისათვის, რომ ჩვენს სამსახურში იყოს ყველაფერი. ციტატის დასასრული. აქ იგულისხმება ფაილები. თქვენ ნახავთ მასშტაბს იმ საძაგლობისა, რომელშიც წლები გავატარე და ღმერთმა მაპატიოს. ღმერთმა ქნას გაიღვიძოთ და დაანგრიოთ ეს სისტემა. მე არ მეძებოთ, ვერ მიპოვით მაინც ამ ყველაფრის შემოქმედებსა და მუშაკებს კი გელოდებით ჯოჯოხეთში. საღამო მშვიდობისა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი და ტექსტი, რომელსაც თქვენ გაეცანით, ეკუთვნის პირს, მე არ მეკუთვნის, ეკუთვნის პირს, სუსის თანამშრომელს, რომელმაც ცნობა ჯამში 1000-ობით ფაილისა და დაახლოებით 50,000 თუ 60,000 გვერდზე მეტის არსებობის თაობაზე გამოფინა ღია წყაროებში, ღია სივრცეში და დააგზავნა მედია საშუალებებში, ხოლო თავად ერთი ინფორმაციის ცოცხალი აღარცაა, მეორე ინფორმაციით გაუჩინარდა, ხოლო მესამე ინფორმაციით, მესამე ცნობით ამ სეირს, უკაცრავად პროცესს, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ, თავად ახლაც აკვირდება, როგორც ერთ-ერთი მეტასტაზი ორგანიზმის ყდომას რო აკვირდება ის მეტასტაზი აკვირდება ამ პროცესის პირი. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა, ფორმულას პირდაპირ ეთერშია გადაცემა კონტექსტი, რომელიც კი ნამდვილად და მხოლოდ ზოგადად ეხება ამ უკანონო ჩანაწერებს, ერთმანეთში აზერილ ტყუილ მართალს, საჭირო და ფუჭ ცნობებს, დეზინფორმაციას, კომპრომატებს, პირადი ცხოვრების დეტალებს, ბინძურ დეტალებს, მაგრამ მეორე მხრივ ნამდვილად არ ეხება იმას, რაც ჩემი აზრით, გადაცემის ავტორის აზრით, ნამდვილად საზიზღრობაა და საზიზღრობის ტირაჟირებას მე გულწრფელად გეტყვით არ ვაპირებ, მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ფაილის შინაარსის მიმართ შესაძლოა მართლაც არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. აქვე ვიტყვი, რომ თავარი ამ ფაილების შინაარსი ჩემი აზრით ნამდვილად არ არის. უმთავრესი არის ის, რომ დასტურდება ამ ფაილების საერთოდ ბუნებაში არსებობით, დასტურდება ის, რაც ისედაც ვიცოდით. რომ კიბოთ წოდებული სუსი გვისმენს და თუ ეს კონკრეტული სისტემაც არ დავანგრიეთ, ეს სუსი მომავალშიც მოგვისმენს, ეს არის უმთავრესი. ამ შემთხვევაში ის, ანუ სუსი შექმნის კომპრომატებს, ივაჭრებს ამ კომპრომატებით, დაგვაკვირდება, დაგვაშანტაჟებს და ყველაფრით დაკავდება რეალურად სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფის გარდა. საპირფარეშოში არ გადამიღო, საძილებელში არ გავა და აბანოში არ გადამიღო. სისტემა უნდა დაინგრეს. სუსიდან გამოჟონილი საძაგელი ფაილები, ცნობები რა ხდება რეალურად საქართველოში, როგორ ქმნის კომპრომატებს დამოუკიდებელი საქართველოს საბჭოთა სუსი, როგორ იყენებს ამ კომპრომატებს სხვათა წინააღმდეგ. სისტემა უნდა დაინგრეს. პირამიდის სათავეში ხომ რუსეთის კგბ-ია, მის ქვემოთ საქართველოს მოქმედი ხელისუფლება. სუსი კი აკონტროლებს ღვთისმსახურებს, ქურდულ სამყაროს, ტროლებს, ელიტებს. სისტემა ხრავს საზოგადოებას, სისტემა ანგრევს სახელმწიფოს, ამიტომაც სისტემა ავად უნდა დაინგრეს.
კონტექსტის სტუმარი ზურაბ ირჩი ჯაფარიძე. ესენი არიან შემძვრალი ყველგან. Послушай, хорошо. მე გთავაზობთ ჩემს სუბიექტურ აზრს. შაბათს ღამის 12 საათზე კონტექსტი ირაკლი ტაბლიაშვილთან ერთად. ანონსიდანაც ჩანს ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და დიახ, დაუფარავად ვამბობ, რომ სისტემა უნდა დაინგრეს, თუმცა თუ მთხოვთ დაკონკრეტებას, რომელ სისტემას გულისხმობ, ან საერთოდ რას გულისხმობ სისტემის დანგრევაში, გიპასუხებთ ასე. მე მხოლოდ სუსის ამ მახინჯი სისტემის დანგრევა არ მგონია გამოსავალი, ჩემი აზრით, სწრაფად და მოუხედავად დასანგრევია ყველაფერი, რაც საბჭოთა საქართველოსთან მოყვება ჩვენ. მაგალითად, თუ დავანგრევთ მხოლოდ სუსს, ამგვარი პროკურატურაც უნდა მივაყოლოთ ზედ. თუ შევუტევთ ამგვარ პროკურატურას, უსამართლო სასამართლოც ბოდიში უნდა დავაკლათ ზედ ამ პროკურატურას. დასანგრევია სისტემის ნაწილი, ქურდულ ძველბიჭობა, დასანგრევია საბჭოთა განათლების სისტემაც, ჯანდაცვის ეს მახინჯი სისტემაც და დასანგრევია პოლიტიკური და სოციალური ურთიერთობების ის სისტემები, რომლებიც საზოგადოების განვითარებას აფერხებს და სახელმწიფოს კი პოსტსაბჭოთა სტატუსსა თუ მდგომარეობაში თოვებს. მაგალითად, როცა ვამბობ, რომ დასანგრევია პოლიტიკური ურთიერთობების ეს სისტემა, ეს მახინჯი სისტემა, გულისხმობ თქვათ ცილის წამებას. გამოვიდა კობახიძე აი რამდენიმე დღის წინ და გახარიას, რომელსაც რასაკვირველი არ ვიცავ. უწოდა შემდგარი ნარკომანი. წავიდა გახარია, ჩამოიტანა კვლევის შედეგი ჯერ ამ წაიყვანა იმ ვენაში. აქაც შეეძლო გაეკეთებინა, მაგრამ ოკეი, წავიდა. ჩამოიტანა კვლევის შედეგი, რომელიც ადასტურებს, რომ მას გახარიას ნარკოტიკული საშუალება არასოდეს მოუხმარია და კობახიძემ ბოდიში კი არ მოიხადა, პირიქით იქით შეუტია, დამატებით შეუტია მისივე გუნდის ყოფილ წევრს, ლიდერს, გახარიას, აი 1 წლის წინ პრემიერი რო იყო და მე სიის პირველი ნომერი და იმ კვლევითი ორგანიზაციის რეპუტაციაში შეიტანა ეჭვი. ან ისევ გახარიაზე კითხვას დავსვავ ახლა პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ დანიშნეთ ეს გახარია პრემიერად? კობახიძეს ვეკითხები თუ ის იყო შემდგარი ნარკომანი ან პასუხისმგებელი მოვლენებზე, ახლა უკვე პრემიერ ხარიბაშვილს მიხმიანები, პანკისის მოვლენებზე ან 20 ივნისზე, რა უბედურებაა, რატომ ყავდა ჩვენ სიის პირველ ნომრად, თქვენი სიის პირველ ნომრად პირი, რომელიც თურმე თვალთხარია იყო ხარიბაშვილის აზრით, გუშინდელ ინტერვიუს ვეხმიანები ხარიბაშვილისა, რომელიც მან მისცა ტელეკომპანია რუსთავი 2-ს. მოქმედი პრემიერი ღარიბაშვილი პასუხობს მართლა ასე, იმიტომ იყო პრემიერიო, რომ ასე გადაწყდაო. სწორედ ესაა დასანგრევი, უაზრო და უპასუხისმგებლო გადაწყვეტილების სისტემა, რომელიც შექმნა კიდევ უფრო მეტად შექმნა ან გააძლიერა საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, თუმცა 30 წელია ამგვარი სისტემაა ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს პოლიტიკის კიდევ მეტად გაღარიბება მიმდინარეობს ამ სისტემის გამო, ხარიბაშვილიზაცია მიმდინარეობს ამ სისტემის გამო და ამას რომ ვამბობ, გახარიას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვიცავ და ნამდვილად არ ვიცავ და სწორედ მას არ ვიცავ, იმიტომ რომ ყოველგვარი მაგრამის, თუმცას, ამავე დროს და ასე შემდეგ გარეშე, თავად გახარიას იყო იმ სისტემის ნაწილი და დღეს შექმნილი სისტემის ერთ-ერთი შემოქმედი. იმ სისტემისა, რომელსაც დღეს ხარიბაშვილი მართავს და ხვალ ვინმე სხვა იქნება ლიდერი, ხარიბაშვილი გახარია თუ რომელიმე სხვა პირი ქართული ოცნებიდან და მოკლედ და შესაბამისად ამგვარი სწორედ სისტემებია დასანგრევი, ამგვარი სისტემებია სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას რომ ანგრევს და ამგვარი სისტემებია რომლებიც ხელაღებითაა დასანგრევი, იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა სახელმწიფოს მდგომარეობიდან ნამდვილად ამოვინაცლოთ პოსტსაბჭოთა სახელმწიფოს სტატუსიდან რევოლუციით კი არა, რევოლუციური ცვლილებებით, რომელთა განხორციელების შანსი ჩემი ღრმარწმენით ჩვენ ცოტა, მაგრამ ჯერ კიდევ გვაქვს. სისტემა უნდა დაინგრეს, მაგრამ მხოლოდ ზოგადი საუბარი რომ არ გამომივიდეს და ერთგვარად მიუბრუნდეს სუსის ჩანაწერებს, გეტყვით, მაგალითად, უნდა დაინგრეს უკანონო მოსმენებისა და უკანონო რომც არ იყოს, რომც არ ყოფილიყო, საერთოდ მოსმენების შედეგად
დებილური პირდაპირ მნიშვნელობით ფაილების შექმნის სისტემა. ფაილთა დიდ ნაწილში, რომელთა ნაწილის მეც გავეცანი, ასეთი წყალია, ასეთი სისულელია. ერთმა მოქალაქემ მეორე მოქალაქეს უთხრა ეს. მეორე მესამეს გაუზიარა ის აზრი. მესამემ დაურეკა მეოთხეს და მეხუთემ კიდე არ ვიცი, მერვეს. ვის რაში სჭირდება, რაში აინტერესებს ეს პირადი საუბრები? რატომაა ეს საუბრები და მათი დაფაილება სახელმწიფო უსაფრთხოების საქმე? რატომ, რა უფლებით და რა საჭიროების გამო აკონტროლებენ თუნდაც მათთვის ყველაზე მიუღებელ ადამიანებს უშიშროების სტრუქტურები? რატომ და კიდევ ერთხელ რატომ? რეალურად სახელმწიფო რესურსი არ უნდა იხარჯებოდეს ფუჭ, შანტაჟის შემცველ, კომპრომატების შემქმნელი ინფორმაციის მოძიებაში. სახელმწიფოს არ უნდა აინტერესებდეს და ეს იცით წესით თქვენ, ვინ ვისის საყვარელია, ვინ რა წიგნს კითხულობს, ასეთებიც არის ამ სუსის ფაილებში, ვინ სად იყო გუშინ, თუ იქნება ხვალ. ხოლო რაც რეალურად საინტერესოა, იმას სახელმწიფოს უსაფრთხოების განმტკიცებისათვის უნდა იყენებდეს და არა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შანტაჟისათვის თუ კომპრომენტირებისათვის, სხვათა კომპრომატებისათვის. კი, ნამდვილად ასია, სისტემა უნდა დაინგრეს მეთქი, როცა ვამბობ, გასიგრძე განებულად ვამბობ ამას, თუმცა კვლავ ვიმეორებ, დასანგრევია არა მხოლოდ საბჭოთა სუსის, უკაცრავად ფორმალურად დამოუკიდებელი საქართველოს საბჭოთა კგბ-ის სისტემა. დასანგრევია სხვა სისტემებიც, რომლებიც ანონსშიც თქვი, მერეც გავიმეორე და ახლაც ვიტყვი, ხრავს საზოგადოებას და ანგრევს ისედაც სუსტ სახელმწიფოს და სახელმწიფოებრიობას, ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობას. სისტემა უნდა დაინგრეს, აი მაგალითად უნდა დაინგრეს ის სისტემა, რომელიც უსმენს არა მხოლოდ რიგით ტაბლიაშვილს, ჯაფარიძეს, ზურაბ ჯაფარიძე იქნება ჩემი სტუმარი, თუ ნებისმიერ თქვენგანს თუ თქვენ სოციალურად აქტიური ბრძანდებით მით უფრო არამედ უსმენს პარტნიორი ქვეყნების წარმოიდგინეთ, პარტნიორი ქვეყნების საელჩოების წარმომადგენლებსაც და ელჩებსაც კი. და ეს ამბავი დამოუკიდებელი საქართველოს საბჭოთა კგბ-ის მიერ დიპლომატების უკანონოდ მოსმენა, ჩაწერა, მიყურადება და ასე შემდეგ, სახელმწიფოს მიერ რამდენიმე კონვენციის და მათ შორის ვენის კონვენციის დარღვევა. და ეს ხდება დამოუკიდებელ საქართველოში და ეს ხდებოდა უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების დავალებით, იმიტომ რომ რიგითი ოპერი ბუნებრივია ვერ გადაწყვეტ და იმას რომ ისრაელის ელჩის ტელეფონი დაესვა მოსმენაზე. რამდენიც არ უნდა უარყოს პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ, რომ ის არაფერ შუაშია და რამდენიც არ უნდა გამოიძიოს, არ უნდა გამოიძიოს ეს დანაშაული საგამოძიებო სტრუქტურებმა, დიახ, სწორედ ხელისუფლების დავალებით, უნდა ვთქვათ ღიად, აკეთებდა რომელიმე რიგითი თანამშრომელი ოპერი ეგრეთ წოდებული ამ მოსმენებს. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ეს ხელისუფლება, მისი ცალკეული პირები ამ უხერხულობიდანაც სავარაუდოდ გამოძვრებიან, ალბათ თავს დაიძვრენენ და საკუთარ ელჩებს უკვე საზღვარგარეთ დაავალებენ, რომ ვითარება როგორმე მოაკვარახჩინონ, განმუხტონ. აქვე ვიტყვი, რომ კონვენციის, ვენის კონვენციის დარღვევისათვის დასავლეთმა შეიძლება დასაჯოს თლიანად ქვეყანა, ანუ დაგსაჯონ თქვენ, იმიტომ რომ და ეხლა მძიმე სიტყვებს ვიტყვი, ყობახიძე, უკაცრავად დინარაძე, უკაცრავად ის ოპერი, უკაცრავად ისევ დინარაძე, ღარიბაშვილი, წულუკიანი და ასე შემდეგ არიან თქვენი, ანუ ჩვენი მმართველები. ამიტომაც სისტემა აი ამ ადამიანების მიერ შექმნილი და სხვათა მიერ შექმნილი სისტემა, მათ შორის მეგისი ქარდავა რო ჩამოიყვანეს, იმის მიერ შექმნილი სისტემაც რასაკვირველია, უნდა დაინგრეს. ხოლო ხელისუფლებაში უნდა მოვიდნენ ის პერსონები, უნდა იყვნენ ის პერსონები, ვინც საბანივით კი არ ირგებს ამ სისტემებს. მაგალითად უკვე ხსენებული ღარიბაშვილი, არამედ ისინი ებრძვიან და ამარცხებენ ამ სისტემებს და ვისაც ყოფნის შნოდა მარიფათი, სხვა სიტყვა რო არ თქვა, რომ ამ ყველაფერს შეეწინააღმდეგოს და ეს ყველაფერი საბოლოოდ დაანგრიოს. რეალურად აკი ჩამოვასახელე კიდეც დასანგრევის სისტემების ჩამონათვალი ძალიან ვრცელია, თუმცა ედიტორიალის დასაწყისში ჩამონათვალში არ მოვახვედრე ამგვარი, ვიმეორებ ამგვარი ეკლესია. უნდა დაინგრეს მეთქი ვიტყვი ახლა, თუმცა
თუმცა ვიდრე ქოქოლას დამაყრიდეთ, დავაზუსტებ, უნდა დაინგრეს არა ეკლესია, ვინმე მეხა ქრისტიანობასთან მებრძოლ პირად რომ არ შემრაცხოს, არამედ სისტემა, რომელიც სტალინმა და სტალინის დროინდელმა პატრიარქმა კალისტრატემ ჩამოაყალიბეს საპატრიარქოში. სწორედ ამ სისტემამ მოამრავლა სიყვარულისაგან დაცლილი მღვდელმთავრსახურები. ამ სისტემამ დანერგა ძალადობები. ამ სისტემას არაფერი აქვს საერთო, თუნდაც მე-20 საუკუნის ნამდვილ ქრისტიანებთან, ცნობილ ქრისტიანებთან, გრიგოლ ფერაძესთან, ასე მაგალითად ამბროსი ხელაიასთან თუ კირიონ საძაგლიშვილთან. და ამ სისტემამ შექმნა მღვდელმსახურები, რომლებსაც თურმე არ აქვს სათანადო და ესეც ამ ფაილებშია აკადემიური ცოდნა თუ ვენდობით ამ ფაილებს რასაკვირველია. თეოლოგიური განსწავლულობა, რომ აღარაფერი ვთქვათ თავმდაბლობაზე. ამ სისტემის არსებობის დამსახურებით, ვიმეორებ დამსახურებით, საქართველოს ეკლესია არ იღებს უკრაინის ავტოკეფალიის მხარდამჭერ გადაწყვეტილებას. მთლიანად მიდის იზოლაციისაკენ და ამ ფონზე ძმურ ურთიერთობას ინარჩუნებს მხოლოდ ან განსაკუთრებით ძმურ ურთიერთობას ინარჩუნებს რუსეთის ეკლესიასთან. ამ სისტემის და იერარქიის წყალობით პატრიარქის მოსაყდრე წარმოიდგინეთ, პატრიარქის მოსაყდრე შიო, ანუ პირი, რომელიც 1, 2 თუ 10-15 თუ 20-25 წლის შემდეგ შეიძლება მართლაც გახდეს პატრიარქი, სტიქაროსანისაგან სტიქარის გახდა სიტყობს მხოლოდ იმიტომ, რომ ეს უკანასკნელი თურმე პუტინს აგინებდა სოციალურ ქსელ Facebook-ზე. დიახ, შიო ხომ არის პასუხისმგებელი ხსენებულ ფაქტზე, მაგრამ ასეთი შიო, სპირიდონი თუ იაკობი ეკლესიაში არის ძალიან ბევრი. ამიტომ თავარია დაინგრეს უკვე მეორედ თუ მესამედ ხსენებული სტალინისა და კალისტრატე ცინცაძის მიერ შექმნილი სისტემა და აღდგეს დიდი პატრიარქების კირიონისა და ამბროსი ხელაიას დაფუძნებული ეკლესია. თავის საკათალიკოზო საბჭოთი და ასე შემდეგ. თუ ასე არ მოხდა მერწმუნედ, დანგრეული სისტემის ნანგრევებში მოყვება, უკაცრავად თუ ესე მოხდა მერწმუნედ დანგრეული სისტემის ნაწილში მოხდება ყველა ცრუ ქრისტიანიც, რომლებმაც ჩემზე უკეთიციან მაგ პირობითად 50 სალმუნი, მაგრამ ძალადობას ისინი ქადაგებენ ყოველ სისხამ თუ ყოველი წუხრის დროს. რაც შეეხება კონკრეტულად შიოს ტყუილია, რაც მე გავახმიანე, ტყუილია, რაც სუსის ფაილებში წერია, რაც არის იმ ცნობილ ფაილებში, მას შეუძლია თქვას, რომ ეს ტყუილია, თუმცა თუ ეს მართალია, ან თუ მან დაავალდებულა სტიქარის გახსნა სტიქაროსანს, იმიტომ რომ ეს უკანასკნელი აგინებდა პუტინს, მე საერთოდ არ მესმის თავმოყვარე ერი, საერთოდ როგორ უნდა განიხილავდეს მის კანდიდატურას მომავალში, როცა იქნება, როცა გამოთავისუფლდება იმ საპატრიარქო ტახტზე. სუსი აკონტროლებს ყველაფერს და მათ შორის ეკლესიასაც თქვით ამამად და ვადასტურებ ასეა, თუმცა უნდა ვთქვა სიამაყითაც, რომ ნამდვილი ქრისტიანი მღვდელმსახურებიც საკმაოდ არიან ჩვენს სინამდვილეში და გადამწყვეტ მომენტში მათ ნამდვილად უნდა თქვან, ნამდვილად ქრისტიანული და სახელმწიფოსათვის ისტორიული მნიშვნელოვანი სიტყვა. მე მჯერა, რომ ასეც მოხდება, მჯერა შესაძლოა გულუბრყვილოთ. მანამდე ანუ გმირის სამოქალაქო თუ საეკლესიო პირების გამოჩენამდე ორი სიტყვა ისევ სუსზე. მას მე ვუტევ იმიტომ, რომ ამით მე ვუტევ საბჭოთა უსაფრთხოების თუ უშიშროების სისტემას. ტროლებისა და ბოტების მანქანების კოორდინატორებს, ქურდულ აღზევებულ სამყაროსთან კოლაბორაციაში მყოფ სამართალდამცავებს, მსხვილ ეკონომიკურ პროექტებში ხელის მოფათურე უსაფრთხოების თანამშრომლებს, სახელმწიფო ჩინოვნიკებს. დიახ, ასეა მე ვუტევ და იმედი მაქვს ყველაფერს საბჭოს ჩემზე მკვახეთ შეუტევს ჩემი დღევანდელი სტუმარი ზურაბ გირჩიჯაფარიძე. მასთან ინტერვიუს რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ და მას სტუდიაში უკვე მოსულს ხედავთ კადრში. ამ თავითვე ვთხოვ მიპასუხოს არა მხოლოდ კითხვაზე, რატომაა დასანგრევი, პრინციპში ვიცით ეს საბჭოთა სისტემები, არამედ იმსჯელოს თემაზე, როგორ უნდა დავანგრიოთ
ეს სისტემები. რაც შესაძლოა ანუ სისტემები შესაძლოა ჩვენი ორგანული ნაწილია უკვე. აგრეთვე, ვინაიდან მაღალი ალბათობით იბადება კითხვა ხელაღებით დანგრევა, ხომ არ წარმოქმნის სხვა პრობლემებსაც, ამ თემასაც მიუბრუნდები მასთან ინტერვიუს დროს. მანამდე კი ანუ ინტერვიუმდე დაახლოებით 5 წუთია, 5-6 წუთია და მე გთავაზობთ საკმაოდ კვახე სიუჟეტს, კონტექსტის ნაწილი როა იმ სიუჟეტს თემაზე რუსეთის სტალინისტური ეკლესია, მისი წინამძღოლი კირილის უფროსი პუტინი, საქართველოს ეკლესია ილია მეორის ფუჭი და ამაო დიპლომატიურობა წლების წინანდელი პრორუსი ქართველი მღვდელმთავრები, მაგალითად იოანე სპირიდონი და სხვები ვნახოთ სიუჟეტი და მე დავიწყოთ ინტერვიუ ზურაბ ჯაფარიძესთან. Ну что же такое 2000-е годы? რა არის 2000-იანი წლები რუსეთისთვის? ეს არის ღვთის სასწაული და ქვეყნის ხელისუფლების აქტიური მონაწილეობით საშინელი სისტემური გამანადგურებელი კრიზისის დაძლევის პერიოდი. დამესრულია დღიად ვამბობ, რომ ჩვენი ისტორიის გამოსწორებაში პირადად თქვენ ძალიან დიდი უზარმაზარი როლი შეასრულეთ და ამისთვის მინდა მადლობა გადაგიხადოთ. პუტინისთვის გულთბილი მადლობის ავტორი რუსული მართლმადიდებელი ეკლესიის ლიდერი, მოსკოვის და სრულიად რუსეთის პატრიარქი კირილია. პუტინის ძალადობრივი მმართველობა კირილისთვის ღვთიური სასწაულია, ხოლო რუსეთი მესამე რომი. საიდუმლოს არ წარმოადგენს არც ის ფაქტი, რომ სულიერი ლიდერი რუსეთის იმპერიალისტური ინტერესების გატარებას არ ერიდება და რუსკი მირის საზღვრებს პუტინთან ერთად აფართოებს. მოსკოვში ჩუმად ქვეყნის საზღვრებს გარეთ კი ხმამაღლა საუბრობენ, რომ თავად კგბ-ს აგენტი კირილი, ასევე აგენტები დაკომპლექტებულ კრემლთან და რუსულ ბიზნესთან ერთად ხალხის ცნობიერების ყველა შრემდი აღწევს. შედეგად რეჟიმი ქრისტეს სახელით უამრავ ბოროტებას ჩადის. ბოროტებათა სია უსაშველო და დაუსრულებელია. ჩრდილოელი მეზობლის სულიერი ლიდერის გებეშნიკური წარსული და სტალინისტური ეკლესიის აწმყო საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ხელს არ უშლის მასთან ახლო მეგობრობა აკავშირებდეს. მეტიც, საქართველოს ეკლესიის ლიდერები მოსკოვსაც ხშირად სტუმრობენ და მრავალი ტრაგედიის შემოქმედ კირილს, ასევე პირველ დამნაშავე პუტინს ბრძენ პიროვნებასაც უწოდებენ. მე მქონდა შეხვედრა მის აღმატებულებასთან რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ ვლადიმერ პუტინთან. მე ადრეც მქონდა შეხვედრა, მაგრამ ის სიტყვა, ის ყურადღება, რაც გამოიჩინა პრეზიდენტმა პუტინმა, ეს იყო განსაკუთრებული და იმედის მომცველი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის პიროვნება, ის ბრძენი პიროვნება, რომელიც აუცილებლად გამოასწორებს სიტუაციას საქართველოში და გამთლიანდება საქართველო. პატრიარქის ამ სიტყვებში ბევრმა შეიძლება მისი დიპლომატიურობა ამოიკითხოს, თუმცა ფაქტია, 2013 წელს მოსკოვში ჩასული ქართველი სულიერი ლიდერის დიპლომატიურობამ არ გაჭრა. საქართველო ისევ და ისევ პუტინის ძალისხმევით კვლავაც ოკუპირებული და არა გამთლიანებულია. ილია მეორის დიპლომატიურობა უშედეგოა მისთვისაც. წლებია საქართველო არათუ არ გამთლიანებულა, არამედ მის საეკლესიო ლიდერს აფხაზეთში ჩასვლის და ტაძრების მოლოცვის კურთხევაც არ აქვს მიღებული. არადა ტიტულატურით ილია მეორეც ხუმის, იგივე ხუმის და აფხაზეთის მიტროპოლიტიცაა. მეორე ვერსიით, როცა ილია მეორე ესოდენ თბილად მოიხსენიებდა პუტინს, ის მათესახარების ერთ-ერთი პასაჟით ხელმძღვანელობდა. გიყვარდეთ თქვენი მტრები, თუმცა ეს ვერსიაც გაქარწყლდება, თუ ქართული ეკლესიის უკანასკნელი 10 წლეულების ისტორიას გადავხედავთ და მძიმე სამწუხარო რეალობას შევეჩეხებით. ამ ისტორიის თანახმად რუსეთზე დიდი მტერი ქართულ ეკლესიას არასდროს ყოლია. ამის მიუხედავად ამბიონებიდან გვესმის აი ეს.
აი ხა ზოგი დღეს ამბობს რას გავს აგინებს რუსეთს, რას გავს აგინებს ბელორუსიას და რას გავს აგინებს მართლმადიდებლურ სამყაროს. ქართველი ზოგი რა ვთქვა ხა იმას ქართველი როგორ უწოდო? მე ვერ უწოდებ იმას ქართველს. სპირიდონი არაა იშვიათი გამონაკლისი იმ ქართველ მღვდელმთავრებს შორის, ვინც ამბიონებიდან აშკარა პრორუსული ქადაგებებით გამოირჩევა. სასულიერო პირები აქტიურად ცდილობენ მოსახლეობისთვის სათავისო, უფრო სწორად კრემლისთვის სასურველი ცნობიერების ჩამოყალიბებას. როდესაც რუსეთის იმპერიამ შემოერთა საქართველო, რა დღეში იყო ჩვენი ტაძრები? იცით? აგამ ახმათხელის შემოსევების შემდეგ თბილისში გადაიწვა და სიონი და სხვა ტაძრები რა დღეში იყო? ვინ აღადგინა? ვინ აღადგინა გეკითხებით? ბეთანია რა დღეში იყო? ვინ აღადგინა ბეთანია? ისევ რუსებმა აღადგინეს. ფული საიდან იყო? არც იუანია გამონაკლისი. ბოლო წლებში უფრო თვალსაჩინო გახდა ქართულ ეკლესიაში რუსული გავლენები, რომლებიც რეალურად 10 წლეულებს ითვლის. 1927 წელს, როცა ქართველი ხალხის სულიერი წინამძღვარი ამბროსი ხელაიას შემდეგ ქრისტეფორე ციცქიშვილი გახდა, მოსკოვმა ჩვენს ამბიონებზე მყარად და დიდი ხნით შემოაბიჯა. მას შემდეგ საქართველოში, ისევე როგორც საბჭოთა კავშირის ყველა რესპუბლიკაში, პატრიარქის არჩევაში კგბ პირდაპირ ან ირიბად მონაწილეობდა. კონტაქტი კაკებესთან კონტაქტების საეპისკოპოსში ჰქონდა ყველას გამონაკლისის გარეშე. თუ ვინმე იტყვის, რომ ეს ასე არ იყოს, სიმართლეს არ ამბობს, რადგან ამ შემთხვევაში ის ეპისკოპოსი არ იქნებოდა. რამეთ სახელებს არ ქმნებდნენ სპეცსამსახურებში, ეს უკვე მათი საქმეა, თუმცა კავშირი ნამდვილად ყველას ჰქონდა. ასე ხდებოდა საქართველოშიც. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ამბროსი ხელაიას გარდაცვალების შემდეგ და განსაკუთრებით კალისტრატე ცინცაძის პატრიარქად კურთხევის შემდეგ ქართულმა ეკლესიამ ფერი იცვალა. თითქმის საუკუნოვანი ჩეკისტური მუშაობის შედეგი კი ისაა, რომ ქართულ ეკლესიას რუსეთი თავად მიაჩნია მესამე რომად. დასავლეთის დემონიზირება და ვითომ ერთმორწმუნე რუსეთის მხსნელად წარმოჩენა სასულიერო პირების ერთ-ერთი მთავარი საქმიანობაა.